ცხრარხის საინფორმაციო სამსახური იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას სტუდიაში. მთელი დღის მანძილზე ნათია ლაზაშვილი იმუშავებს, მოგესალმებით. ზუსტად 2 საათში თავისუფლების მოედანზე დაიწყება დღის მთავარი ღონისძიება. კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას მრავალათასიანი მასშტაბური აქციით იწყებს. შეკრებები უკვე მიმდინარეობს თბილისის სამ წერტილში: პაკის პარკი, დინამო სტადიონი და მეტროსადგური ავლაბარი. სამივე მიმართულებას ჩვენ ცოტა ხანში ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, მანამდე კი თავისუფლების მოედანი, სადაც ფაქტიურად უკვე დასრულებულია მიტინგის მოსამზადებელი სამუშაოები. პირდაპირ ეთერში ვთავთ თბილისის მთავარ მოედანს, სადაც ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს. მახას ჭკადუა საუბრობს მოედნიდან. მახას, რამდენად ჩემთვის ცნობილია, ხალხმა მოსვლა თავისუფლების მოედანზე დიდი ხანია უკვე დაიწყო. ახლა შეიძლება ითქვას, რომ ხალხმა მოსვლა თავისუფლების მოედანზე დაიწყო დილის 6 საათიდან. ჩვენ ვესაუბრეთ ქართული ოცნების ლიდერებს და მათ განაცხადეს, რომ აქ გარკვეული რაოდენობა ხალხისა დახვდათ უკვე დილის 7 საათზე. იგულისხმება ის ხალხი, ვინც რეგიონებიდან ჩამოვიდა, უკვე პირველი პლაკატების გაჩნდა. როგორც ჩანს, უმეტესობა აქ შეკრებილი ხალხისა რეგიონებიდან ჩამოსულების არიან საჩხერედან. ასევე შეიძლება ითქვას, რომ ის ხალხი, რომელიც უკვე გამომგზავრებულია რეგიონებიდან, მოემართება თბილისისკენ. ქართული ოცნების ლიდერთა ინფორმაციით, მათ პრობლემა არ შექმნიათ ქალაქიდან გამომგზავრების, თუმცა არის ცალკეული შემთხვევები. თუ რას ფიქრობენ დღევანდელ აქციაზე ქართული ოცნების ლიდერები, შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ძალიან ბევრი ხალხის მოლოდინი მაქვს. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ მთელი თბილისი ერთად ვიქნებით და აქედან შემდეგ უკვე ივნისში მთელ საქართველოს მოვედებით და იქაც ზუსტად იმდენი ვიქნებით, რაც ქვეყნის დედაქალაქში. საორგანიზაციო ჯგუფმა დიდი სამუშაოები გასწია, რომ აქ მოსული ადამიანებისთვის იყოს სათანადო გარემო, ისინი იყვნენ თანამონაწილე ამ პროცესის და დარწმუნებულია, ყველაფერი კარგად იქნება. სულ რამდენიმე წუთის წინ აქციას შემოუერთდა ქართული ოცნების ახალგაზრდობის 300-მდე ახალგაზრდა. ის მათ ხელში უკავიათ როგორც ქართული ოცნების, ასევე საქართველოს სახელმწიფო დროშა, ასევე სამფერიანი საქართველოს ყოფილი ეროვნული დროშა და ასევე ევროკავშირისა და ნატოს დროშები. ისინი ამბობენ, რომ არიან მოსული სულისკვეთებით, რომ გარკვეულწილად არამარტო ის ადამიანები, ვინც მოვიდნენ ქართული ოცნების ხარდამჭერ აქციაზე, არამედ მთელი საქართველოს ახალგაზრდები გაერთიანონ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, თუ რას ფიქრობენ რიგითი მოქალაქეები, რომლებიც დღეს აქ მოვიდნენ ქართული ოცნების ხარდასაჭერად. ეს არის ქართული ოცნების აღდგენის დღე. არ უშველის ამას არაფერი. დღეს იწყება დაქცევა მათი და ჩვენი აღზევება. განწყობა იდეალური გვაქვს. ვართ ბატონი ბიზნეს ხარდაჭერები, დამჭერები და უჭერთ ხარს მთელი ჩვენი ოჯახები, მთელი საქართველო და უსურებ წარმატებას. ნათია, როგორც ერთხელ უკვე აღნიშნეთ, მოძრაობა ქართული ოცნების ხარდამჭერი აქციის თავარი მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასრულებული არის. შემიძლია გითხრათ, რომ თავისუფლების მოედანზე ნაწილობრივ არის შეზღუდული მოძრაობა. ეს ეხება პუშკინის სკვერს, თავად საკრებულო შენობასთან მოძრაობა პარალიზებულია, იმდენ რამდენადაც აქ უკვე შეკრებილები არიან ქართული ოცნების ხარდაჭერები. მახას, ვინ ჩაკეტა მოძრაობა? არიან თუ არა სამართალდამცველები და იცავენ თუ არა წესრიგს? ნათია, სამართალდამცველები არ არიან. ძვიადიძიგურმა აღნიშნა იმის შესახებ, რომ მან ესეთი შეიძლება ციტირება გავაკეთო მისი: პატრული დაიმალა, ასეთი სიტყვით მიმართა მან ქართული ოცნების ხარდამჭერებს და მოუწოდა, რომ თავად ეს ხალხი ჩამდგარიყო და მათ გადაეკეტათ ქუჩა. თუმცა კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ თავისუფლების მოედანი სულად არ არის პარალიზებული, ეხება ძის მარტო იმ მონაკვეთს, რომელიც უშუალოდ ესაზღვრება პუშკინის სკვერს. დანარჩენი ნაწილი უკვე დაკავებული აქვს და უკვე აქ დგანან ქართული ოცნების ხარდამჭერები. დიდი მადლობა. მახას ჭკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში თავისუფლების მოედნიდან. თავისუფლების მოედანზე ქართული ოცნების წევრების გარდა უკვე დილიდან რიგითი მოქალაქეები იკრიბებიან. მოედანზე სხვადასხვა თაობის წარმომადგენელია შეკრებილი, ასევე აქტივისტების ნაწილი უკვე ჩამოვიდა რეგიონებიდან. მოედნის მიმდებარე ტერიტორია, როგორც ხედავთ, ნელ-ნელა უკვე ივსება. მანამდე გავრცელდა ცნობა, რომ კოალიცია თავად განახორციელებს წესრიგის დაცვას, რადგან დილიდან რუსთაველზე და მის მიმდებარე ტერიტორიაზე პატრულის თანამშრომლები არ გამოჩენილა. სადიგენიდან ჩამოვედით, მინდა ამ ადამიანს
გვინდა უბრალოდ ამ ადამიანს დაუდგეთ გვერდში. გუში დავიწყეთ მოძრაობა ხერხით და ჩამოვიდით დღეს დილით. დღევანდელ დღეს იმისთვის ვართ მოსულები, ველოდებით ქართული ოცნების ასრულება მთლიანი საქართველოს. ჩვენ ვართ მოსული, რომ შვიდობა იყოს შვილო საქართველოში. მე არაფერს არ ვთხოვ, მხოლოდ ხალხის სიყვარული, რომელიც ივანიშვილს აქვს, ბოლომდე შეინარჩუნოს ამ ადამიანმა. ქართული ოცნების წინასაარჩევნო მხარდასაჭერი აქციისთვის თავისუფლების მოედანზე მზადება დილის 4 საათიდან დაიწყო. მე შეგახსენებთ, რომ შუა დღის პირველი საათიდან ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერები ვაკის პარკთან, დიდუბის სტადიონთან და ავლაბრის მეტროსთან იკრიბებიან. რუსთაველის გამზირზე დამონტაჟებულია მონიტორები, რათა მხარდამჭერებმა შეძლონ აქციისთვის თვალყურის დევნება. თბილისის სხვადასხვა უბანში შეკრებილ საზოგადოებას თავისუფლების მოედანზე დაახლოებით 3 საათზე ელოდებიან. მოძრაობა სრულად ჯერჯერობით არ არის გადაკეტილი, თავისუფლებაზე იმყოფებიან კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტები და რიგითი მოქალაქეები. დღეს აქ შეკრებილ მხარდამჭერებს ქართული ოცნებისა, ბიძინა ივანიშვილისა ეცნობებათ ჩვენი გეგმების შესახებ. ეს იქნება, ეს არის მთავარი არსი. მე ხაზი მინდა გაუსვარო, ეს არ არის საპროტესტო ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვატარებთ. ეს არის ღონისძიება, რომელიც არის კლასიკური წინასაარჩევნო კამპანიის დაწყების ღონისძიება. და მთელი ქალაქი ვიცით, რომ იქნება ჩვენთან ერთად. კიდევ ერთი ჩართვა ამჯერად გიორგი ცხვიტავა, უფრო დეტალურად სწორედ ის ისაუბრებს დღევანდელი მიტინგის სცენარის შესახებ. გიორგი ცხვიტავას მოგვიანებით ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. როგორც ჩანს, ტექნიკური პრობლემაა, მაშასე თავისუფლების მოედნისკენ აქციის მონაწილეების 3 მიმართულები დაიძრებიან. ამ დროისთვის უკვე დაწყებულია შეკრებები ვაკის პარკთან, დინამო სტადიონთან და ავლაბრის მეტროსთან. დაახლოებით 9:30 საათში ვაკის პარკიდან და სტადიონიდან კოლონა დაიძრება ფილარმონიის მიმართულებით. სწორედ ფილარმონიასთან შეერთდება ეს ორი კოლონა. რაც შეეხება ავლაბარს, აქციის მონაწილეები ავლაბრის მეტროდან 2 საათზე დაიძრებიან და 3 საათზე 3-ვე კოლონა თავისუფლების მოედანზე შეერთდება. სწორედ 3 საათისთვის არის დაგეგმილი მიტინგის გახსნა. და ჩვენ უკვე შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ გიორგი ცხვიტავა, რომელიც ასევე თავისუფლების მოედანზე იმყოფება. გიორგი, ნათია, მოგესალმები. დიახ, აქციის ორგანიზატორს, ერთ-ერთ ორგანიზატორს, ბატონ ზვიაძიძიგურს ძიძიგური იმყოფება ჩვენს გვერდით, რომელსაც პირდაპირ ეთერში რამდენიმე კითხვას დავუსვათ. ბატონო ზვიად, რა არის დაგეგმილი კონკრეტულად ორგანიზაციული თვალსაზრისით? ეხლა ამ წუთას ხდება შეკრება მხარდამჭერების, ბიძინა ივანიშვილის, ავლაბრის მეტროსთან, ვაკის პარკთან და დიდუბის სტადიონთან. უკვე ათასობით ადამიანი არის შეკრებილი. ჩვენ პირველ საათზე ვქონდა შეკრების ვადა დათქმული და საოცრად დიდი აქტიურობა არის მთელ ქალაქში, უნდა გითხრათ. აქაც დღეს ეს ადამიანები, ვინც აქ არიან შეკრებილები, ესენი უბრალოდ არიან აქტივისტები, რომლებიც არიან ჩართული ყველაფერ ამაში. ჩვენ ველოდებით, რომ ეხა მსვლელობები, როდესაც უკვე გადაწყვეტილებას მივიღებს საორგანიზაციო ჯგუფი, სადღაც დაახლოებით 2:30-ზე მოხდება დაძვრა კოლონების შეკრების ადგილებიდან და მოხდება ფოკუსირება შემდეგ ამ ღონისძიების თავისუფლების მოედანზე. ჩვენ გახმოვანება დაყენებული გვაქვს პარლამენტის შენობამდე, აქეთ კოლმეურნეობის მოედანზე, ვინაიდან ვიცით, რომ თავისუფლების მოედანს არა აქვს ისტევადობა, რომელიც დაიტევს ბიძინა ივანიშვილი. ბატონო ზვიად, ზუსტად აქ შეკრების შემდეგ როგორ წარიმართება? აქ შეკრების შემდეგ იქნება დასკვნითი ღონისძიება. ამ დასკვნით ღონისძიებას ყველანი ერთად ვნახავთ, ამიტომ მე წინასწარ ნუ რაფერს დუმათქვევინებთ, არ მაქვს ამის თქმის უფლება. ყველანი ნახავთ, რა იქნება დასკვნითი ღონისძიება. მე მინდა ერთი ხაზი გაუსვა, ეს არ არის საპროტესტო ღონისძიება, ეს არის წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება ქართული ოცნების პოლიტიკური კოალიციის. ამ ღონისძიებაში ღებულობს მონაწილეობას ბიძინა ივანიშვილი პირადად. მისი, ესე იგი, იყო მოწოდება, რომ თავისუფლების მოედანზე შევკრებილიყავით დღეს 3 საათზე. ამიტომ დღეს 3 საათზე მთელი ქალაქი ვიკრიბებით თავისუფლების მოედანზე, მის მიმდებარე ტერიტორიებზე. დანარჩენი რა ღონისძიება იქნება, ამას ყველანი ვნახავთ. ბატონო ზვიად, უკვე გამოჩნდა ევროკავშირის და ნატოს დროშებიც. ამას გარკვეული დატვირთვა აქვს, იქნება თუ არა ნატოსთან და ევროკავშირთან მიმართება? ამას აქვს გარკვეული დატვირთვა, გამოჩნდა აქ ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ჩვენ ევროპული სტრუქტურებისაკენ ვისწრაფით. ეს არის ქართული ოცნების საგარეო პრიორიტეტი. აქ არის ეროვნული დროშებიც. გუშინ 26 მაისი იყო და ეროვნული დამოუკიდებლობის გამოცხადება 1918 წელს მოხდა 26 მაისს, სწორედ ამ დროშებით. ამას გარდა არის, მინდა გითხრათ, რომ
აქ შეკრებილი ისეთი ხალხი, რომელიც არასოდეს არც ერთი პარტიის ღონისძიებაზე არ მისულა. დღეს ხდება ასეთი ადამიანების გააქტიურება და ეს უკავშირდება ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოჩენას ქართულ პოლიტიკაში და ეს უკავშირდება ჩვენ მომავალ გამარჯვებას ცალსახად და პირდაპირ. დიდი მადლობა. სწორედ ასეთი იყო სვიაძიძიგურის კომენტარი, რომელიც არის ერთ-ერთი ორგანიზატორი, რაც შეეხება სხვა ლიდერებს. სხვა ლიდერები არიან უკვე შეკრების ადგილებში და დაახლოებით 9 საათში მოხდება უკვე ხალხის ნაკადის დაზვრა. ეხლა სწორედ ამ ადგილებიდან ვაპირებთ ახლა პირდაპირ ჩართვებს. დიდი მადლობა გიორგი ცხვიტავა, თავისუფლების მოედნიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ ჩართვებს შეკრების ადგილებიდან. ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიიდან კოალიცია ქართული ოცნების აქციის მონაწილეებს, კოალიციის ლიდერები ირაკლი ალასანია, კახა შარტავა და თინათინ ხიდაშელი გაუძღვებიან. რა ხდება ავლაბარში ამ წუთებში? ჩვენ უკვე გვანცა პაპავას ჩართვა შეგვიძლია. ეთერში ვართ. ავლაბრის მოედანზე ამ წუთებში ასობით ადამიანი იმყოფება, აქ ძირითადად შეკრებილები არიან. ისანი სამგორის და კრწანისის მოსახლეობა, მოქალაქეების უმეტესობა აქ მოსული არის ოჯახებთან ერთად. აქ ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები არიგებენ სპეციალურ ბუკლეტებს. ამ ბუკლეტებზე მოქალაქეებს შეუძლიათ საკუთარი ოცნებების დაწერა, შემდეგ კი უკვე სპეციალურად გამოყოფილ ჩანთებში ჩაგდება მისი. მოქალაქეები, შეკრებილები მოქალაქეებს მოუწოდებენ გამოცხადნენ აქციაზე და შიში დაძლიონ და საკუთარი უფლებები ამ გზით დაიცვან. Алло. ჩემი აქმოსის მიზეზი არის ის, რომ საქართველოში აღარ ვნახო ეს რეჟიმი, რაც დღესდღეობით არსებობს და ხალხი იყოს თავისუფალი, აღარ ვნახო ასეთი სახეები, როგორცაც ყოველდღევ ხედავ და რა ვიცი, შიშად მოუწოდებ ხალხს, რომ დაძლიოს ეს შიში და როგორმე განთავისუფლდეს. თქვენ თვითონ ატყობთ უკვე რა ხალხარობა და რა მასა და რა ლაშქარია და დღეს დავანახებთ ყველაფერს ამ ხელისუფლებას, სრულიად საქართველოს და სრულიად მსოფლიოს დავანახებთ. რა ძალავართ და ვინა ვართ ეს ჩვენ ახალგაზრდები და რა ძალავართ? კოალიცია ქართული ოცნება ხელისუფლებას შანტაჟში ადანაშაულებს. მიიღეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გაურკვეველი პირების მხრიდან ადგილი აქვს პროვოკაციას. დღეს თბილისის რამდენიმე უბანში უცნობმა პირებმა მოსახლეობას დაურიგეს ფული და ქართული ოცნების მაისურები. ისინი თხოვენ მოსახლეობას მხარდაჭერა გამოხატონ კოალიციის მიმართ და ამავე დროს ახდენენ ამ პროცესის გადაღებას სახელისუფლო მედიის საშუალებით. ამ განცხადებას კოალიცია ქართული ოცნების პრესსამდივნო ავრცელებს. განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ ხელისუფლების პროვოკაცია, რომელიც ქართული ოცნების დისკრედიტაციას ემსახურება. მოუწოდებთ მოსახლეობას უარი თქვან მსგავს გარიგებაზე და მსგავსი ფაქტების შესახებ დაუყოვნებლივ მიაწოდონ ინფორმაცია კოალიციას. ეს არის კოალიცია ქართული ოცნების განცხადება. თავისუფლების მოედანზე კოალიცია ქართული ოცნების აქციისთვის მოსამზადებელი სამუშაოები გუშინ მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. საკრებულო შენობის წინ სცენა დამონტაჟდა, მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე კი ხმის გამაძლიერებელი აპარატურა დააყენეს. სცენის დამონტაჟებისას ინციდენტს ადგილი არ ქონია. აქციისთვის სამზადის მთელი ღამის განმავლობაში თვალსადევნი და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები. თავისუფლების მოედანზე აქციისთვის სამზადი დღეს დილით დასრულდა. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ დღევანდელი დემონსტრაციის და შემდგომ უკვე აქ შეკრების მონაწილეებს გქონდეთ მაქსიმალური კომფორტი. ნახონ რაც ხდება, გაიგონონ რაც ხდება. ამისთვის საორგანიზაციო ჯგუფი აკეთებს ყველაფერს, რომ დაცული იყოს მათი უსაფრთხოებაც და ისინი კმაყოფილები დაბრუნდნენ თავიან სახლებში. ხედავთ, რომ დიდი მზადება აქვს, გრანდიოზული ღონისძიებისთვის არის გრანდიოზული მზადება. მთელი თავისუფლების მოედანი უნდა დაიფაროს გახმოვანებით, უნდა დაიფაროს გამოსახულების აპარატურით,
იმისათვის რომ დღეს აქ შეკრებილ მრავალათასიან აუდიტორიას კონდეს შესაძლებლობა ნახოს ყველაფერი და მოისმინოს ყველაფერი. საფრანგეთში მცხოვრები ქართველები კოალიცია ქართული ოცნების აქცია სოლიდარობას უცხადებენ. ქართველი ემიგრანტები პარიზში წმინდა ინოს ეკლესიას შეიკრიბნენ. პარიზიდან ემიგრანტები ლეილში გაემგზავრებიან, სადაც დაფუძნებენ ღია საზოგადოებას საქართველოსკენ. ღონისძიების მიზანია ემიგრანტებმა კიდევ ერთხელ დააფიქსირონ, თუ როგორ საქართველოში სურთ ცხოვრება. დღეს 12 საათზე პარიზის წმინდა ნინოს ეკლესიასთან შევიკრიბებით აქ ცხოვრები ქართველები და ამის შემდეგ დაახლოებით ორისთვის ვაპირებთ ლევილში წასვლას, სადაც დაფუძნდება ასოციაცია საქართველოსკენ. და ისევ თბილისი დინამო სტადიონს თავს პირდაპირ ეთერში იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენჩელაძე. თორნიკე, პირდაპირ ეთერში ხარ? დიახნათია, ჩვენ ახლა ვიმყოფებით დინამოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ხალხმა დილის დაახლოებით 12 საათიდან დაიწყო შეკრება. ძირითადი მასა უკვე შეკრებილია და ახლა ისინი აპირებენ უკვე დაიძრან მსვლელობით. მსვლელობა თამარის მათ უნდა გაიარონ თამარ მეფის გამზირი და ისინი გავლენ უკვე კოსტავას გამზირი, შეუერთდებიან ფილარმონიასთან და აქედან უკვე მოხდება ერთიანად დაძრა თავისუფლების მოედნისკენ. ახლა მე ოპერატორს ვთხოვ, კადრი გაჩვენო, თუ რა ვითარება ამ დროისთვის დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე. ერთი აქ უკვე იმყოფებიან ლიდერები და სავარაუდოდ რამდენიმე წუთში უკვე მსვლელობა დაიწყება და ისინი შეუერთებიან ფილარმონიასთან ხალხის მასას და უკვე აქედან მოხდება თავისუფლების მოედნისკენ დაძრა. ნათია, ლიდერებიდან კონკრეტულად ვინ იმყოფება დინამო სტადიონზე, ვინ გაუძღვება კოლონას? აქ ჩვენ შევხედავთ გუბა სანიკიძე იმყოფება და სავარაუდოდ ის იქნება ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც დაუძღვება ამ მსვლელობას. ნელ-ნელა იკრიბებიან ლიდერები და სავარაუდოდ უკვე სულ რამდენიმე წუთში მოხდება მათი გასვლა დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიიდან. და კიდევ ერთი კითხვა, სამართალდამცველები თუ იმყოფებიან მიმდებარე ტერიტორიაზე? სამართალდამცველები აქ ადგილზე არ ჩანან, მაგრამ როგორც ჩვენ გვითხეს, ისინი მაქსიმალურად აკონტროლებენ სიტუაციას და ყველაფერი იქნება ისე, როგორც აქციის ორგანიზატორებს უნდათ, ანუ მაქსიმალურად იქნება ყველა უსაფრთხოება დაცული. დიდი მადლობა, თორნიკე კვერენჩელაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მსგავსი აქცია დღეს იმართება მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში, მათ შორის ვაშინგტონში, სადაც ქართველი ემიგრანტების ნაწილი ოცნების აქციას უერთდება და შეერთებული შტატებიდან გამოხატავს სოლიდარობას. ვაშინგტონში ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია იმყოფება. მას მოგვიანებით სატელეფონო ეთერით ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. ემიგრანტები მსოფლიოს 9 ქვეყნებიდან სოციალური ქსელის საშუალებით ვიდეო მიმართვას არცელებენ. ჩვენ სამშობლოში დაბრუნება გვინდა, ეს იმ მიმართვის მთავარი ლოზუნგია, რომელსაც ქართველი ემიგრანტები საქართველოს ხელისუფლებას უგზავნიან. სხვადასხვა ქვეყნებში მცხოვრები ქართველები ერთმანეთს ფეისბუქის საშუალებით დაუკავშირდნენ. ვიდეოში საფრანგეთის, გერმანიის, კანადის, შვედეთის, საბერძნეთის, იტალიის, ბელგიის, პორტუგალიის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და პოლონეთის მცხოვრები ქართველები იღებენ მონაწილეობას. ქართველი ემიგრანტი არჩი ჯორჯაძეა, მინდა ჩვენს ქვეყანაში იყოს სამართალი, სიტყვის თავისუფლება, დაცული იყოს ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. მინდა ჩვენს ოჯახთან ერთად ვიცხოვროთ ჩვენ სამშობლოში, სადაც იქნება დემოკრატიული სისტემა და სახელმწიფო ინსტიტუტები იქნება ჩვენი დამცველი და არა მეტოქე. მე ვარ აკო ჯამბური, ქართველი, ვცხოვრობ შვედეთში, ქალაქ კოტებურში. თუ შენთვის შვიდობა, თავისუფლება და სამართლიანობა ღირებულია, მაშინ შემოგვიერთდი და ავიხსნათ ქართული ოცნება. რათა ერთად ვიცხოვროთ თავისუფალ და დემოკრატიულ, შვიდობიან და ადამიანთა კეთილდღეობაზე დაფუძნებულ სახელმწიფოს. ქართველი ემიგრანტი არჩი ჯორჯაძეა, მინდა ჩვენს ქვეყანაში იყოს სამართალი, სიტყვის თავისუფლება, დაცული იყოს ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. მინდა ჩვენს ოჯახთან ერთად ვიცხოვროთ ჩვენ სამშობლოში, სადაც იქნება დემოკრატიული სისტემა და სახელმწიფო ინსტიტუტები იქნება ჩვენი დამცველი და არა მეტოქე.
და კიდევ ერთი პირდაპირ ჩართვა ამჯერად ვაკის პარკიდან, ეს არის უკვე მესამე მიმართულება, საიდანაც თავისუფლების მოედის კოლონა დაიძრება. თამთა ჯანაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამთა, აი უკვე ჩავრთა. დიახ, ამ წუთებში ვაკის პარკთან მოძრაობა გადაკეტილია. აქციის მონაწილეები რამდენიმე წუთში დაიძრებიან თავისუფლების მოედნისკენ ფილარმონიასთან. მათ შეუერთდებათ დიდუბიდან მომავალი ხალხის ნაკადი და ისინი ერთად ჩავლენ თავისუფლების მოედანზე. ჩვენთან ამ წუთებში იმყოფება ქართული ოცნების ერთ-ერთი წარმომადგენელი თეა წულუკიანი, რომელიც გააგვიხსნის, თუ რატომ უნდა მოვიდეს აქციაზე, რატომ უნდა მოვიდნენ თბილისელები დღევანდელ აქციაზე. ქაბატონო თეა, მოგესალმებით. გამარჯობა. ანუ რატომ უნდა მოვიდეს დღეს თბილისელები, რატომ უნდა მოვიდნენ დღეს დღევანდელ აქციაზე? დღეს ყველა თბილისელი უნდა მოვიდეს ამ აქციაზე, იმიტომ რომ დღეს არის დასაწყისი თავისუფლებისაკენ სვლის ქართველი ერისა, რომელმაც უნდა დაიბრუნოს სამშობლო, თავისუფალი ქვეყანა აშენოს, და დღეს არის ამ დიდი მშენებლობის დასაწყისის პირველი დღე. და დასანანი იქნებოდა, რომ ვინმე ამ დღეს გამოაკლდეს და ეკრანზე იხილოს მხოლოდ ეს ლამაზი სანახაობა. დღეს ხედავთ, რომ ზედაქცინის ყველას თავზე კარგი ამინდია. რამდენიმე ათასი ადამიანი უკვე შეიკრიბა და კოლონას ქმნის ჩვენს უკან და 2-3 წუთში დავიძრებით ჩვენ ვაკის პარკისკენ მსვლელობით თავისუფლებისაკენ. და ქაბატონ თეა, ამ წუთებში ფაქტობრივად ჭავჭავაძის გამზირი პარალიზებულია და რამდენ ხანს იქნება გადაკეტილი მოძრაობა? ანუ დღეს თბილისში მოძრაობა შესაძლებელი რამდენად იქნება? ჭავჭავაძის გამზირი ეკუთვნის ხალხს და როდესაც ის თვლის, რომ საჭიროა მისი მსვლელობისთვის შეფერხდეს მოძრაობა, ამას უშვებს კანონი. ამაში კანონსაწინააღმდეგო არაფერია. გარდა ამისა, დღევანდელ აქციაზე იმდენად მრავალრიცხოვან ხალხს ველოდებით, რომ არ არის გამორიცხული არამხოლოდ ჭავჭავაძის გამზირის, არამედ სხვა სამოძრაო ადგილის გადაკეტვაც გახდეს საჭირო და ესეც არის კაცრად კანონშესაბამისობაში და აქ არავითარი არ ჩიდა და არც გარე დოკუმენტების, საერთაშორისო სტანდარტების დარღვევა არ ხდება. ამიტომ არავითარი საშიშროება არ არსებობს იმისა, რომ კანონი დაირღვევა. ეს აქცია არის უსაფრთხო, კანონიერი და რაც თავარია, მნიშვნელოვანი ჩვენი ერისთვის, და დღეს ყველა უნდა გამოვიდეს და ჩვენთან ერთად დადგეს. დიდი მადლობა მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ეს იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი თეა წულუკიანი. ჩვენ საშუალება ქონდა ასევე გავსაუბრებოდით აქ შეკრებილ აქციის მონაწილეებს. ისინი აცხადებენ, რომ ვაკის პარკთან ისინი უსამართლობის და უპერსპექტიობის განცდა მოიყვანათ. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ვაკის პარკიდან. ჩვენ რეკლამაზე გავდივარ და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.